ჟურნალისტები მედიაზე ზეწოლას აპროტესტებენ, გამოიძიეთ ძალადობის ფაქტები, ასეთი წარწერით ბანერი მედიის წარმომადგენლებმა დღეს პროკურატურიდან გამოსულ პავლე კუბლაშვილს გადასცეს. ვიდეო და ფოტოაპარატურის წართმევა, მასალის წაშლა, ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა. სამართალდამცველთა მხრიდან სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტება დღემდე არ არის ცნობილი, დაწყებულია თუ არა გამოძიება ჟურნალისტებზე მომხდარი ძალადობის ამ ფაქტებზე. Акциис монацилеები ჟურნალისტების მიმართ ძალადობრივ ქმედებებს გმობენ და მოითხოვენ, რომ პროკურატურამ დაუყოვნებლივ გამოიძიოს ყველა ის შემთხვევა, როდესაც ჟურნალისტებზე ფიზიკური ზეწოლა განხორციელდა. დღევანდელი აქციის მიზანი არის ჟურნალისტებმა შეახსენონ საკუთარი თავი ხელისუფლებას და შეახსენონ ყველა ის ძალადობის ფაქტი, რომელსაც უკანასკნელ პერიოდში ჰქონდა ადგილი და არ გამოძიებულა. ყველა ჟურნალისტი, რომელიც პროფესიული ღირსებით მუშაობს, რომელიც პროფესიული სტანდარტების დაცვით მუშაობს, სწორედაც აი ამ განწყობის გამომხატველია. ჟურნალისტების ნაწილი ზეწოლის ფაქტების მომრავლებას არჩევნების მოახლოებას უკავშირებს. მოხდა ფიზიკური თავდასხმები ჟურნალისტებზე, გახშირებული ვაჩიბერიძე, თივლიშვილი, ბელაზაკაიძე, იზასალაყაია და კიდევ სხვები. ეს რაღაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ არჩევნების მოახლოებას უკავშირდება. აქციის მონაწილეებთან მოულოდნელად იუსტიციის სამინისტროდან გამოსული პავლე კუბლაშვილი გამოჩნდა. მე მგონი ცოტა გაზვიადებული შეფასება არის, თუმცა აი ამ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით უფრო სწორი იქნება, რომ სხვა რესპონდენტთან კონდეთ ამაზე კონკრეტულ დეტალებზე სადრამდგომარეობა რა დარგოებზეა. სოლიდარობის აქციას ბათუმის, ქუთაისის, რუსთავისა და გურჯაანის ჟურნალისტებიც შეუერთდნენ. რეგიონული მედიის წარმომადგენლები მთავრობისგან მხოლოდ ერთს მოითხოვენ: ხელი არ შეუშალონ პროფესიული მოვალეობების შესრულებაში. დამოუკიდებელ ჟურნალისტები მოვითხოვთ, რომ შეწყდეს ჟურნალისტებზე სიტყვიერი, ასევე ფიზიკური შეურაცხყოფა. მედიაზე ზეწოლის გარდა ჟურნალისტები საჯარო ინფორმაციის შეზღუდვასაც აპროტესტებდნენ. ჩვენ არაფერს არ ვთხოვთ ხელისუფლებას, გარდა იმის, რომ შეწყდეს ჩვენზე ზეწოლა და მოგვეცეს ჩვენი პროფესიული მოვალეობის განხორციელების საშუალება, რომელიც კონსტიტუციით გვაქვს მონიჭებული. დუმარე აქცია ხუთი ქალაქის ცენტრში ერთდროულად მიმდინარეობდა. ჟურნალისტებზე ძალადობის ყველა ფაქტთან დაკავშირებით საჩივარი შეტანილია პროკურატურაში. იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება მომხდარზე რეაგირებას არ მოახდენს, აქციები სისტემატურ სახეს მიიღებს.